მოგესალმებით მეგობრებო, დღეს შევისწავლით საუბარში ყველაზე ხშირად გამოყენებად სიტყვებს ფრანგულად. Ça va? როგორ ხარ? Ça marche. კაია. მუშაობს. შეთანხმებულია. Pas de souci. პრობლემა არ არის. Pas mal. ცუდი არაა. კარგია. Comme d'hab. როგორც ყოველთვის. C'est parti. წავედით. Allez. ჰეი, მიდი, წავიდეთ. Vas-y. მიდი, გააგრძელე. Viens. მოდი. J'arrive. ახლავე მოვდივარ. À tout de suite. ახლავე შევხვდებით. მალევე. Pas grave. არა უშავს. არ არის დიდი პრობლემა. Tant mieux. მით უკეთესი. Tant pis. ნუ არა უშავს. რა მოუხერხოთ. Génial. შესანიშნავია. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი.